ის გისურვებთ წარმატებას, ხოლო ბაჩოს დიდ მადლობას ვუხდი. რას იტყვი ბაჩო? აი ეგეთი ნამუშევრები, ეგეთი ნაშრომები ჩემთვის პატივი არის, როდესაც აი ეგეთ კულტურულ მემკვიდრეობებზე ვმუშაობ და არ ვკარგავთ ძველს. გებე, გელაბარკალაია, აი საერთაშორისო კულტურის სივრცეს გენერალურმა დირექტორმა, პატივცემულმა მარიამმა მომაწოდა ეს იდეა და შემდეგ აი ეს გებეც შევქმენით ესე. დიდი მადლობა მინდა ქალბატონ მარიამს გადავუხადო, დიდი მადლობა მინდა თქვენ გადაგიხადოთ და ჩვენც ახლა საჩუქრის უმისოდ ვერ წავალთ. თქვენ გააკეთეთ გებე მაგიდაზე და მაგრად იწვალეთ და ჩვენ კიდე უგზავნით ესეთ საჩუქარს. ეს არის ჩვენი ჭიქა. ეს არის ჩვენი ჭიქა, რომელიც მარიამის სახლში იქნება დიდხანს და უყურე რა ნომერია 0080. აი ეს თუ მარიამს იღბალი აქვს, მაშინ აი ამან უნდა მოიგოს ან ჯეტური, ან BYD. ეს ჯერ არ არის გადაწყვეტილი, მაგრამ მალე გადაწყდება და მარიამი ამას გაიგებს. ეს არის ქალბატონი მარიამის საჩუქარი. ეს იგივეა თქვენი საჩუქარი, უბრალოდ ნახოთ რა ნომერია 0084. ეს არის თქვენი საჩუქარი, ეს თქვენს ოჯახში იქნება. ჩემგან გებე მაგიდა მოიტანე, მაგრამ გებე ჭიქას გაძლევთ. მადლობა. როგორია ქეთი? სერიოზულად. ა? ბებია შენმა იცოდა. ხელიო ხელს ბანსო, ხო? მერე ორივე რა შვებაო? ორივე პირს. აი ნიჭიერი ეს საჩუქარი კიდევ ბაჩო, ეს არის უშუალოდ. ეს არის ქალბატონ მარიამ ლომთათიძის საჩუქარი. რაც შეეხება ეს არის ჩემგან გელა ბარკალაიასგან ორიგინალი ძვირფასი საათი თქვენ თვითონ შეხედეთ. ეს არის ძალიან მაგარი ფერი და ეს საათი ჩვენგან. უღრმესი მადლობა. გისურვებთ წარმატებებს და დღევანდელი დღე ესე დავამთავროთ და კიდევ ერთჯერ გავიმეორებ. მეგრელებო, მეგრელებო, აი ეს მაგიდა უნდა მოხვდეს იმ რესტორანში, სადაც ელარჯი კეთდება უმაღლეს დონეზე და ჩვენ მაგიდით მოვდივართ. მთავარი არის თეფშის უმისოდ უნდა მივირთვათ ელარჯი, ვინაიდან ეს მაგიდა შეიძლება დღეს მთელს საქართველოში ერთი იყოს, იმიტომ რომ ეს თვითონ მასალა არ იშვება. ელარჯი აქ დაასხა, მაგიდა გაფუშდება, იმიტომ რომ ესეთია.